საქართველოს ისტორიულ თარიღს აღნიშნავს 1917 წლის 25 მარტს ქვეყნის უძველესმა მართლმადიდებელმა ეკლესიამ მეხუთე საუკუნეში მინიჭებული და რუსეთის მიერ 106 წლით ადრე გაუქმებული ავტოკეფალი აღიდგინა და ავტოკეფალური მართვა გამგეობის უფლება დაიბრუნა. უდიდესი საეკლესიო და ეროვნული მნიშვნელობის მოვლენიდან 109 წლის საქართველოში 151 კათოლიკოს პატრიარქის გარდაცვალების მე-9 დღეს დაემთხვა. სწორედ ილია მეორის უდიდეს ძალისხმევასთან, მრავალწლიან მუშაობასთან, მიმოწერებთან, ისტორიული მასალების მოძიებასთან და საერთაშორისო ავტორიტეტთანაა დაკავშირებული 1990 წელს მსოფლიო საპატრიარქოს მიერ ავტოკეფალიის აღიარება. იხსენებენ, რომ პროცესში, რომელსაც არაერთი გამოწვევა და სირთულე ახლდა, თან საქართველოს ეკლესიის მეთაური საკმაოდ შეუვალი იყო და მისთვის მთავარი იყო ავტოკეფალიის არა თავიდან მინიჭება, რაც შესთავაზეს, არამედ მისი მსოფლიო დონეზე ცნობა და აღიარება. ავტოკეფალიისა და საპატრიარქო ტიტულის მტკიცების სიგელები, რომლებიც 36 წლის წინ მსოფლიო პატრიარქმა საქართველოს ეკლესიას გადასცა, კონსტანტინოპოლიდან დაბრუნების შემდეგ ილია მეორემ სწორედ სიონის ტაძარში მიიტანა. იქ სადაც საათების წინ ისტორიული დღისადმი მიძღვნილი პარაკლისი აღავლინეს და 17 მარტს გარდაცვლილი ქვეყნის სულიერი მამის ხსოვნას პატივი მიაგეს. სიონის საპატრიარქო ტაძარში ახლა ქართული გალობა ისმის და ღვთისმსახურებაც ქართულ ენაზე ტარდება. და ერთი შეხედვით რა უნდა იყოს იმაში გასაოცარი, რომ საქართველოში ქართულ ენაზე აღავლენენ ღვთის სადიდებელ ლოცვებს. მაგრამ ეს ყოველთვის ასე არ იყო. ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში იყო პერიოდი, როდესაც სიონსა და სხვა ყველა მოქმედ ტაძარში წირვა ლოცვა მხოლოდ რუსულ ენაზე აღევლინებოდა და რუსეთის იმპერია კრძალავდა ყოველივე ქართულს. ეს ყველაფერი რუსეთის მხრიდან საქართველოს სამეფო ხელისუფლების გაუქმებასთან ერთად დაიწყო. ეს მიზანმიმართული რამ არის, იმიტომ რომ თუ ქართული გალობა არის, ქართული წირვა არის, ქართველ წმინდანებს მოიხსენიებენ, ეს ნიშნავს იმას, რომ ეროვნულ იდენტობას არავითარი საფრთხე არ ემუქრება და ამათ როდესაც მოუსპობ და მის ნაცვლად შესთავაზებს სხვას, ბუნებრივია ეს ეროვნული იდენტობის განადგურების ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია სამოციქულო ეკლესია, რადგან ქრისტიანული წესის მიხედვით ქვეყანაში, რომელშიც ქრისტეს მოწაფე ჩავიდა და იქადაგა, იმ ქვეყნის ეკლესია სამოციქულო ეკლესია და ამავე დროს ავტოკეფალურად ითვლება. ამ თვალსაზრისით საქართველოს ეკლესია პირველი საუკუნიდანვე ავტოკეფალიად მიიჩნეოდა, რადგან ისტორიულად დადასტურებულია, რომ ჩვენს ქვეყანაში ქრისტეს ორმა მოციქულმა, ანდრია პირველწოდებულმა და სვიმონ კანანელმა ქრისტიანობა არაერთხელ იქადაგეს. მოგვიანებით მე-5 საუკუნეში ვახტანგ გორგასლის მიერ გატარებული რეფორმებით ეკლესიის ავტოკეფალია განმტკიცდა. ქართულმა ეკლესიამ ასევე უძველესი ანტიოქიის ეკლესიისაგან მიიღო ავტოკეფალიის მტკიცება. სწორედ ეს თითქმის 16 საუკუნოვანი დამოუკიდებლობა რუსეთმა სრულიად უკანონოდ გააუქმა და ქართული ეკლესია საკუთარ საეგზარქოსოდ გადააქცია. როცა საუბრობენ, რომ უკანონოდ გააუქმა რუსეთმა ავტოკეფალია, უკანონოდ გააუქმა სახელმწიფოებრიობაც, მაგრამ რაც შეეხება ავტოკეფალიას, საეკლესიო კანონიკის დაცვით უნდა მომხდარიყო ასეთი რამ, კერძოდ საეკლესიო მსოფლიო საეკლესიო კრებას უნდა მიიღო, თქვათ ასეთი გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა, უხეში ძალა, როდესაც არის, იქ არც მსოფლიო საეკლესიო კრება აინტერესებს იმას და არც არაფერი, ესე რუსეთის იმპერატორმა ალექსანდრე პირველმა გამოსცა მანიფესტი, რომლის თანახმადაც ქართკახეთის კათოლიკოს პატრიარქის სრულიად საქართველოისა გაწეული იქნა რუსეთში ანტონ მეორე და მის ნაცვლად რუსეთის სინოდს დაქვემდებარებული ეგზარქოსი დაინიშნა. ქართული ეკლესიის ავტოკეფალია 106 წელი იყო გაუქმებული. ქართველ სასულიერო პირებს რუსეთიდან მოვლენილი ეგზარქოსები მართავდნენ, რომლებიც ხშირ შემთხვევაში საერო და სამხედრო პირების მიერ იყვნენ დანიშნულები. ეს იყო ქართული ეკლესიების ძარცვისა და ქართულ ენაზე ლოცვის აღვლენის აკრძალვის პერიოდი. თუმცა 1917 წლის 25 მარტს, სვეტიცხოველში წირვის დასრულების შემდეგ, რუსეთისთვის მოულოდნელად დილის 11 საათსა და 30 წუთზე გურია ოდიშის ეპისკოპოსმა ლეონიდემ ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის აქტი იკითხა და ამით ქართული ეკლესიის დამოუკიდებლობა გამოაცხადა. ასე გახდა 25 მარტი საქართველოს სამოციქულო ეკლესიისთვის ავტოკეფალიის აღდგენის დღე. სიონის ეზოში ჩატარდა აქ დიდი საეკლესიო კრება, ამ საეკლესიო კრებამ დაამტკიცა მართვა-გამგეობის დებულება, გამოარჩია საეპისკოპოსო კანდიდატები და 1917 წლის 17 სექტემბერს აირჩია პირველი კათოლიკოს პატრიარქი უწმინდეს თეონეტარესი კირიონ მეორე.
აქედან მოყოლებული სულ ამაზე იყო, რომ მართლმადიდებელი ეკლესიებს ეღიარებინათ ჩვენი ისტორიული ავტოკეფალია, მაგრამ ეს პროცესი ძალიან გართულდა. მართალია საქართველოს მართლმადიდებელმა ეკლესიამ 1917 წლის 25 მარტს ავტოკეფალია აღდგენილად გამოაცხადა, მაგრამ რეალურად მთავარი პროცესები ამ დღიდან დაიწყო. საქართველოს ეკლესიას სხვა მართლმადიდებელი ეკლესიები არ ცნობდნენ, მათ შორის რუსეთისა და კონსტანტინოპოლის. საბჭოთა რუსეთმა მხოლოდ 1953 წელს პოლიტიკური მოტივით მიანიჭა ქართულ ეკლესიას ავტოკეფალია. კონსტანტინოპოლი კი კვლავ თავს იკავებდა. ეს ყველაფერი კიდევ რამდენიმე ათეული წელი გაგრძელდა. რატომ იბრძოდნენ ჩვენი წინაპრები ასეთი შემართებით ჯერ ავტოკეფალიის მოპოვებისთვის, შემდეგ კი აღდგენისთვის? იმიტომ რომ ავტოკეფალიას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ერის სულიერ ცხოვრებაში. ავტოკეფალიის პირობებში ადგილობრივი ეკლესია სრულად იღებს პასუხისმგებლობას თავისი სამწყსოს სულიერ განათლებაზე. და ავტოკეფალია განაპირობებს ღვთისმეტყველების, განათლების, ქადაგების, მისიონერობის წარმართვას და განვითარებას მშობლიურ ენაზე. 1977 წელს საქართველოს საპატრიარქო ტახტი ქართული ეკლესიის ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა რიგით 151 წინამძღვარმა ილია მეორემ გადაიბარა და მიუხედავად იმისა, რომ ანჩისხატი, ალავერდი, გელათი და კიდევ არაერთი მონასტერი უბრალოდ დახურული იყო, სამღვდელოება იდევნებოდა, ფიქტიურად არსებობდა 15 ეპარქია. ქვეყანაში მხოლოდ 6 მღვდელმთავარი და 40-მდე მოქმედი ეკლესია იყო დარჩენილი. მთავარი პრობლემა მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიების უმრავლესობის მხრიდან ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის არ აღიარება იყო. ილია მეორემ ქართველ მეცნიერებთან ერთად ისტორიული წყაროების მოძიება დაიწყო. ათონის მთიდან დოკუმენტები გამოიწვია და მსოფლიო საპატრიარქოს წარუდგინა. თავდაპირველად მსოფლიო პატრიარქი დათანხმდა საქართველოსთვის ავტოკეფალია მიეცა. თუმცა ილია მეორის მოთხოვნა არა ავტოკეფალიის მინიჭება, არამედ ავტოკეფალიის აღდგენა იყო, რაც ხაზს უსვამდა ქართული ეკლესიის მრავალსაუკუნოვან ისტორიას. საბოლოოდ 13 წლის შემდეგ 1990 წელს კონსტანტინოპოლმა სპეციალური სიგელი დაადასტურა საქართველოს ეკლესიის ისტორიული ავტოკეფალია და ის აღდგენილად გამოაცხადა. ეს არ იყო პროცესი, როდესაც ის ერთხელ ეხლა კონსტანტინოპოლის ეკლესიას და შემდგომ პასუხი მიიღო. თქვენ რომ ეს ეპისტოლარული ჟანრის მიმოწერა ამოიღოთ 10 წლეულების მანძილზე, 60-იანი წლებიდან მოყოლებული. თქვენ ნახავთ რომ არც ერთი წერილი არ არის ისე დაწერილი, სადაც არ არის ნახსენები სიტყვა პრობლემა, კამათი, საპრობლემო საკითხი და სხვადასხვა ასეთი სიტყვები ორივე მხრიდან. რაც ნიშნავს იმას, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა შეარჩია ის ტაქტიკა, რომ სოფლიო ეკლესიების მეთაურებს ეუბნებოდა, რომ თუ კი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია და პატრიარქის ტიტული არ იქნება აღიარებული თქვენი მხრიდან, ეს იქნება პრობლემა ჩვენ ეკლესიებს შორის. ამრიგად, რუსეთის მხრიდან 106 წლის განმავლობაში გაუქმებული საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისთვის ბრძოლა 73 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. ეს ბრძოლა ქართული მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის გამარჯვებით დასრულდა. ამ გამარჯვებისთვის 1917 წლიდან მოყოლებული საქართველოს ეკლესიის 9 პატრიარქი იბრძოდა. კირიონ მეორე საძაგლიშვილი, ლეონიდე ოქროპირიძე, ამბროსი ხელაია, ქრისტეფორე მესამე ციცქიშვილი, კალისტრატე ცინცაძე, მელქისედეკ მესამე ფხალაძე, ეფრემ მეორე სიდამონიძე, დავით მეხუთე დევდარიანი და ილია მეორე ღუდუშაური შიოლაშვილი. უკვე დღეს კი ყველა მათგანი სიონის საპატრიარქო ტაძარშია დაკრძალული. სწორედ იქ, სადაც ყველაზე ხშირად წყდებოდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიასთან დაკავშირებული საკითხები.